Ajaris televizii sim rchevel ta sabchos tsevret vaqtan ghlontisa da ulghash ghentis archevis sakitxi ukanonod meore instatsiis sasamartlo matsno. Kutaisi saapelatsio sasamartlom Batumis sakhalako sasamartlos gadatsqetileba zalashi datova da Ajaris umaglesi sabchos dadgenilebis gabatileba daavala. Ajaris umaglesi sabcho gadatsqetilebis gasachivrebas uzenaes sasamartloshi gegmaps. Tumtsa im shemtkhovashi tuki Bejangobadze bordis tsevri gaxteba shesadzloa. Dghis tsesrikchi bordis tamjdomaris khelakhali archevanis sakitxi dadges. Kholo tuki tamjdomare შეიცვლება მას შესაძლოა რეგიონული მაუწყებლის დირექტორის ხელახალი არჩევაც მოხვას. ვრცლად თემის ირგვლივ მომდევნო გამოშვებებში ვისაუბრებთ. ალბათ კიდევ ერთხელ შეიცვლენ თავს და ალბათ გაასაჩივრებენ საკასაციო წესით უზენაეს სასამართლოში. Რომელსაც ვარწმუნებ ნებისმიერს არანაირი პერსპექტივა არ აქვს. დირექტორი და ბორდის თავმჯდომარეც ორივე არჩეული არიან ორი ხმით და დაუშვათ ის ორი ადამიანი რომლებიც ყოფილიყვნენ მათი ასე ვთქვათ არჩევის საკითხი სათუოდ იქნებოდა და ამდენად დგას ეს კითხვით ნიშნავს ისედაც რომ მიიღოთ სამივეს ხმა მაშინ თავის დროზე არჩევის დროს არანაირი პრობლემა არ იქნებოდა მაგრამ მათ მიიღეს ორი ერთის წინააღმდეგ ასე რომ ორის ხმა იქ რომლებიც ჯერჯერობით არ არიან ბორდში გადამწყვეტია.